2023 წელს თბილისში 255 სამშენებლო ნებართვა გაიცა ჯამურად 1.900.000 მეტრ კვადრატის საცხოვრებელ ფართობზე. ამის შესახებ გალტენ ტაგარტის თბილისის საცხოვრებელი უძრავი ქონების ყოველთვიურ მიმოხილვას შენათქვამი. Ამასთან ნებართვების განსაკუთრებით დიდი ზრდა დაფიქსირდა საბურთალოს, ისნისა და დიდუბის რაიონებში. Ასევე გეტყვით, რომ 2023 წელს ფასების ზრდის დინამიკა შენარჩუნდა პირველად ბაზარზე, ბინის ფასის წლიური ზრდის ტემპი ორჯერ აღემატებოდა მეორად ბაზარზე ფასის ზრდას. Აღსანიშნავია, რომ ფასები კიდევ უფრო მკვეთრად არის გაზრდილი 2022 წლის დასაწყისიდან დღემდე. Კერძოდ, პირველადი ბაზრის ფასები 55.2%-ით გაიზარდა, რაც ასევე აღემატება მეორად ბაზარზე დაფიქსირებულ ზრდას. Ბინების ფასების მკვეთრი ზრდა გამოწვეული იყო მშენებლობის გაზრდილი ხარჯებით და მიგრანტების მხრიდან მოთხოვნით, თუმცა ეს ორივე მაჩვენებელი ამ ეტაპზე დასტაბილურებულია. Შედეგად, თბილისში გასაყიდი ბინების მინიმალური ფასი ამჟამად $900 მეტრ კვადრატზე, მაშინ როდესაც ეს მაჩვენებელი 2021 წლის ბოლოს $600 იყო. Galten Tagartis Tbilisi საცხოვრებელი ბინების ბაზრის მიმოხილვის მიხედვით 2023 წელს ბინების ფასის ზრდის დინამიკა შენარჩუნდა და დედაქალაქში ამ პერიოდში $2.900.000 ღირებულების ბინა გაიყიდა. Მიმოხილვის ავტორები აღნიშნავენ, რომ ტრანზაქციების კლების მიუხედავად ბაზრის ზომის ზრდა პირველად ბაზრებზე ბინების ფასების მატებით იყო განპირობებული. Ბაზრის მიმოხილვაში აღნიშნულია, რომ პირველად ბაზარზე ბინის ფასის წლიური ზრდის ტემპი ორჯერ აღემატებოდა მეორად ბაზარზე ფასის ზრდას. Galten Tagartში ორი ფაქტორი ხსნიან ბინების ფასის მკვეთრ ზრდას. Ბინების ფასების მკვეთრი ზრდა გამოწვეული იყო მშენებლობის გაზრდილი ხარჯებით და მიგრანტების მხრიდან მოთხოვნით, თუმცა ეს ორივე მაჩვენებელი ამ ეტაპზე დასტაბილურებულია. Შედეგად, თბილისში გასაყიდი ბინის მინიმალური ფასი ამჟამად $900. Galten Tagartis Tbilisi საცხოვრებელი ბინების 2023 წლის ბაზრის მიმოხილვის თანახმად ასევე ირკვევა, რომ 2026-28 წლებში დასასრულებელ პროექტებში ბინების თითქმის ნახევარი გაყიდულია. Მიმოხილვის ავტორებმა 2024 წლის იანვარში თბილისის 13 სისტემური დეველოპერი გამოკითხეს, რაც 68 მიმდინარე სამშენებლო პროექტს მოიცავდა. Მიღებული შედეგების მიხედვით 2023 წელს ბინების გაყიდვები დეველოპერების მიერ წლიურად 4.2%-ით გაიზარდა, რაც ხაზს უსვამს თბილისის უძრავი ქონების ბაზარზე მდგრად მოთხოვნას, ნათქვამია მიმოხილვაში. Საქართველოს ეროვნული ბანკი გეგმავს, რომ კომერციულ ბანკებს მომხმარებლებთან გაფორმებულ სასესხო ხელშეკრულებებში შეაცვლებინოს მუხლები, რომლითაც კრედიტები რეფინანსირების განაკვეთზეა მიბმული. SEB-ში შესაბამისი განხილვები უკვე დაწყებულია და იგეგმება, რომ ცვლად განაკვეთიანი სესხები რეფინანსირების განაკვეთის ნაცვლად თბილისის ბანკთა შორის საპროცენტო განაკვეთს, ანუ ტიბრის ინდექსს მიებას. ეროვნულ ბანკში აღნიშნავენ, რომ ტიბრის ინდექსი მეტად საბაზრო და სამართლიანი ინსტრუმენტია. Რა არის ტიბრის ინდექსი და რა შეიძლება შეიცვალოს მომხმარებლებისთვის? თემებზე BMTT-ის გადაცემა საქმიან საღამოში საბანკო ასოციაციის ანალიტიკოსმა დავით რუსიამ ისაუბრა. ყველა ქვეყნის მარეგულირება დაიწყო თავისი ურისკო ეჭვის ვერ შეიტანდი ისეთი ინდექსის წარმოება და შესაბამისად საქართველოს ეროვნულმა ბანკმა IBRD-ის ხელშეწყობით ჩამოაყალიბა ტიბრი. ტიბრი არის, მეგობრებო, მოკლევადიანი ლიკვიდური სახსრების ერთი ბანკი და მეორე ბანკზე მისასხების, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი საშუალება და შესაბამისად გროვდება ეს ინფორმაცია. ეროვნული ბანკის საიტზე გამოდის ერთი თვის მაჩვენებელი, სამი თვის მაჩვენებელი, ექვს თვის მაჩვენებელი და ბანკებს მიეცათ, ასე ვთქვათ, მითითება გარკვეულწილად იმუშავა ეროვნულ ბანკმა საბანკო სისტემასთან აქტიურად, რომ ცვლად პროცენტიანი სესხები რეფინანსირების განაკვეთის ნაცვლად გადასულიყო, ასე ვთქვათ, ტიბრზე. რეალურად 2003 წლის მეორე ნახევარში საბანკო სისტემამ აქტიურად აუბა მხარი ეროვნულ ბანკის ამოწოდებას და მზარდი პორტფელი ფიქსირდება დღესდღეობით. ეროვნულ ბანკმა იმისთვის წაეხალისებინა, ასე ვთქვათ, ტიბრზე გადასვლა, ასევე შემოიღო, ასე ვთქვათ, ინსტრუქცია, რომლის მიხედვითაც თუ სესხები გაცემული არის, ვთქვათ, წინა წლის 1 ივლისამდე, იმის დაგირავება ისედაც შეუძლიათ ბანკებს, ხოლო თუ 1 ივლისის შემდეგ არის უკვე სამომხმარებლო სესხები, ანუ იპოთეკური სესხები და შემდეგ, მისი დაგირავება შესაძლებელია თუ მხოლოდ ტიბრზე არის მიმული. Республикури საავადმყოფოს თანამშრომლებმა მინისტრთან შეხვედრაზე პოზიციები შეცვალეს და შეხვედრაზე უარი განაცხადეს. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე მილია ღუდუშაურმა განაცხადა. ინფორმაციას ჯანდაცვის სამინისტრო აუცილებს. Республикури საავადმყოფოს თანამშრომელთა ნაწილმა ჯანდაცვის მინისტრთან შეხვედრის სურვილი საჯარო დააფიქსირა, რაზეც მინისტრმა მზაობა გუშინვე განაცხადა. შეხვედრის შესახებ მიმოწოდეთ ინფორმაცია კლინიკის თანამშრომლებს, თუმცა მათ პოზიციები შეცვალეს და შეხვედრაზე უარი თქვეს. ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილება Республикури საავადმყოფოსთან დაკავშირებით უცვლელია. Республикури საავადმყოფოს
ხოს ბაზაზე აშენდება ახალი მრავალპროფილური მაღალტექნოლოგიური საუნივერსიტეტო კლინიკა. ჯანდაცვის სამინისტრო მზად არის კლინიკასთან და მის თანამშრომლებთან დაკავშირებით ამომწურავი და დეტალური ინფორმაცია მიეწოდოს რესპუბლიკური საავადმყოფოს პერსონალს, განაცხადა ილია ღუდუშაურმა. Გავრცელებული ინფორმაცია თითქოს საყოველთაო ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში სასწრაფო ოფთალმოლოგიური ოპერაციები არ ფინანსდება სიმართლეს არ შეესაბამება. ამის შესახებ ინფორმაციას ჯანდაცვის სამინისტრო ავრცელებს. საზოგადოების ინფორმირებისთვის განმარტავთ, რომ 16 სახის ოფთალმოლოგიური დიაგნოზისთვის, რომლებიც საჭიროებენ გადაუდებელ ჩარევას, ოპერაციების შეუფერხებლად მიმდინარეობს. საყურადღებო, რომ შესაბამისი კატეგორიის ბენეფიციარებს მთელი წლის განმავლობაში სრულად დაუფინანსდებათ გლაუკომის სამკურნალო მედიკამენტებიც. რაც შეეხება კატარაქტას, უმეტეს შემთხვევაში საერთაშორისო პრაქტიკის გათვალისწინებით იგი არ საჭიროებს გადაუდებელ ქირურგიულ ჩარევას, რაც იმას ნიშნავს, რომ ასეთი დიაგნოზისთვის გათვალისწინებულია მხოლოდ გეგმიური სახის ოპერაციები. ნათქვამია ჯანდაცვის სამინისტროს განცხადებაში. საქართველოს გასტრონომიული ტურიზმის ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე გორამ ბაღდაშვილი ამბობს, რომ სარესტორნო ბიზნესში ადამიანური რესურსის და კადრების დეფიციტი კვლავ გამოწვევად რჩება. სარესტორნო ბიზნესი ძალას ვერ იკრებს. სამზარეულოდან ძალიან ბევრი ადამიანი წავიდა, თქვა მან BMGTV-ის გადაცემა წერტილში ჰორეკა სექტორის გამოწვევებზე საუბრისას. შეფზარეული, რომელიც თბილისსა და ბათუმში 4 რესტორანს ფლობს, ამბობს, რომ ადგილობრივ ბაზარზე კადრების მწვავე დეფიციტის გამო სამუშაო ძალის სხვა ქვეყნებიდან შემოყვანას ფიქრობს. საქართველოს გასტრონომიული ტურიზმის ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე კადრების დეფიციტის პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთ გზად ემიგრაციაში წასული მოქალაქეების უკან დაბრუნებას ხედავს. როგორც მედაობრუნდი 25 წლის შემდეგ საქართველოში, ამბობს გურამ ბაღდაშვილი, მაგრამ იქვე დასცენს, რომ ამისთვის საჭიროა მაღალი ხელფასები, რისი შეთავაზების საშუალება დღეს ჰორეკა ბიზნესის ძალიან მცირე ნაწილს აქვს. შეფზარეულის აზრით, იმისთვის, რომ ბიზნესმა თანამშრომლებს მაღალი ხელფასი გადაუხადოს, საჭიროა ჰორეკა სექტორში დღეგე და საშემოსავლო გადასახადი შემცირდეს, რაშიც ბაღდაშვილი ევროპული ქვეყნების საგადასახადო პოლიტიკას იშველებს, მათ შორის პორტუგალიას, სადაც წლების განმავლობაში ცხოვრობდა და მუშაობდა. სამწუხაროდ სექტორი ვერ იკრებს ძალას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი წავიდა სამზარეულოდან, საერთოდ სექტორიდან წავიდა, ანუ ჰორეკა სექტორი დატოვეს ადამიანებმა და გადავიდნენ სხვა პროფილებში, ინფორმატიკაში, დელივერიზე, სხვა სერვისებში და არა სამზარეულოში, იმიტომ რომ სამზარეულოში, რესტორანში მიმტანათ რომ იმუშაო, ან მზარეულოდ რომ იმუშაო, ხო, თუ არ გიყვარს ეს პროფესია, თითქოს ვერ გაძლებდები. ხო და აქედან გამომდინარე, ძალიან ცოტა ადამიანი არის, ვისაც ნამდვილად ეს განუყრელი სიყვარული აკავშირებს ამ პროფესიასთან და მასპინძლობასთან და მეხუთე ხარისხოვანი ქვეყნებიდან თუ შემოვიყვანებ და თუ ვასწავლებ. ხო, მე ისე და საერთაშორისო გუნდი მყავს რესტორანში, სხვადასხვა ჯულის და მოდგმის ადამიანები მუშაობენ ჩემთან. ფიქრობთ შემოყვანაზე? ჭირდებათ? ისეთ რა არის, რომ შემოვიყვანდი, იმიტომ რომ ფიზიკურად არ არის ადამიანები. ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციას ახალი წევრი კომპანიები შეუერთდნენ. აღნიშნული კომპანიები ინდუსტრიის სხვადასხვა მიმართულებით საქმიანობენ. მათი პრეზენტაცია იანვრის დასაწყისში ლოპოტას პარიზორში შედგა. ღონისძიებაზე პრეზენტაციით წარდგა 7 ახალი კომპანია, ესენია LSID, ბემონი, ინჟინერია და მშენებლობა, ჰიდროდიაგნოსტიკა, ვორტექსი, სელფორდი, აპარტ კონსტრაქშენი, სპეცკომფორტი. ღონისძიებას მოდერაციას BMG-ის გენერალური პროდიუსერი გიორგი ისაკაძე უწევდა. ასოციაციამ წარმატებით დახურა სამშენებლო სფეროში მენტორინგის პროექტი, რომლის შესახებაც აღნიშნულ ღონისძიებაზე ისაუბრეს პროგრამის ექსპერტმა ნანა მიქაშავიძემ, ასევე მენტორის სტატუსით მონაწილე არალის დირექტორის მოადგილე ეკა თათეიშვილმა და პროგრამით მოსარგებლე კომპანია წალკა ინვესტის დამფუძნებლებმა და დირექტორმა დავით გიორგაძემ. ასოციაციამ ასევე გამგეობის ახალი წევრი აირჩია და მას ბემონი ინჟინერია და მშენებლობა წარმოადგენს. კომპანიის მმართველი დირექტორი გიორგი მირცხულავ აღნიშნავს, რომ მათთვის პატივია და ამავდროულად დიდი პასუხისმგებლობა ასოციაციის გამგეობის წევრობა და მონაწილეობის მიღება ისეთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებში, რომლებიც დაკავშირებულია ასოციაციის სტრატეგიულ და სამოქმედო გეგმებთან. ფიტურ 2024-ის ფარგლებში ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია საერთაშორისო კომპანიებთან მოლაპარაკებებს აწარმოებს. ამის შესახებ ინფორმაციას თავად ადმინისტრაცია არცელებს. მათი ცნობით, საქართველოში ტურისტული ნაკადების გაზრდის, გლობალურ პლატფორმებზე მარკეტინგული კამპანიების გამართვისა და თანამშრომლობის მიზნით ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის წარმომადგენლები მოლაპარაკებებს აწარმოებენ ისეთ კომპანიებთან, როგორებიც არის Eurowings, Lufthansa, National Geographic, Expedia Group, Road Travel, Kleber Group, Transperfect, Hotel Betsy და Smart Travel. გამოფენის ფარგლებში ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მაია ომიაძე დაჯავშნის გლობალური პლატფორმის ამადეუსის ვიცე-პრეზიდენტს შეხვდა. ფიტურ 2024-ზე საერთაშორისო მედიისთვის საქართველოს შესახებ პრეზენტაცია გაიმართა, სადაც ადმინისტრაციის თანამშრომლებმა ჟურნალისტებს საქართველოს ტურისტული პოტენციალი გააცნეს.